მხარდაჭერა ნატოდან საქართველოს ალიანსის 3-დან 2 კვირით ადრე გენერალური მდივანი საქართველოსთან პარტნიორობის გაძლიერების საჭიროებებზე საუბრობს და კიდევ ერთხელ ამბობს, რომ ორგანიზაციის კარი ღია და 2008 წლის ბუქარესტის გადაწყვეტილება ძალაშია. საქართველოს თავდაცვის მინისტრი იენს სტოლტენბერგს და ნატოს წევრი ქვეყნებიდან კოლეგებს შეხვდა მხარეებმა მადრიდის სამიტის მოლოდინებზე, საჭიროებებზე მორგებული საქართველოს მხარდაჭერის დოკუმენტზე ისაუბრეს და განაცხადეს, რომ ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურა ვერ იქნება სრულყოფილი შავი ზღვის რეგიონის სტაბილურობის გარეშე. კეთევან კარდავა ბრიუსელიდან. Მოგესალმებით ლევან, დღეს გახდა ცნობილი სამიტის პროგრამა. Ამ პროგრამის თანახმად ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერები პარტნიორებს შეხვდებიან 29 ივნის. Ლიდერები მიიღებენ სამიტის დეკლარაციას 30-ში. ჯერჯერობით ფორმატებთან დაკავშირებით ინფორმაცია მითითებული არ არის, ანუ გამართება თუ არა ნატო საქართველოსა და ნატო უკრაინის კომისიის ხდომები. Საქართველოს დელეგაციას უხელმძღვანელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. Დღეს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ის მოხარულია, რომ სამიტს სავარაუდო დისტანციურად ჩაერთვება უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკი. უკრაინაში რუსეთის მიერ წარმოებულმა ომმა აჩვენა, რომ რუსეთის ფედერაციის ვერცერც სახელმწიფოში ვერ იქნება უსაფრთხოება გარანტირებული, ამიტომ აუცილებელია, როგორც ნატოში ამბობენ, თავდაცვის უნარიანობის გაზრდა პარტნიორი ქვეყნების და ნატოს წევრი სახელმწიფოების და ამაზე მუშაობს ჩრდილოატლანტიკური ალიანსი. Ჩვენ გენერალურ მდივანს დღეს დაუსვით კითხვა ნატოს სამიტის მოლოდინებთან დაკავშირებით და საქართველოს თავდაცვის მინისტრთან გენერალური მდივნის შეხვედრაზე. Შეხვდი საქართველოს თავდაცვის მინისტრს, ის ასევე მონაწილეობდა გუშინდელი საღამოს შეხვედრაზე. მოკავშირეებმა და პირადად მე ხაზი გავუსვი იმ მოკავშირეების პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის გაძლიერების საჭიროებას, რომლებიც რუსული ჩარევის წინაშე არიან მოწყვლადები. Რა თქმა უნდა, საქართველო არის მათ შორის, რადგან საქართველომ უკვე განიცადა მოსკოვის მხრიდან სამხედრო ინტერვენციის შედეგები. ეს იყო 2008 წელს. შესაბამისად, ჩვენ ახლა ვმუშაობთ, თუ როგორ შეგვიძლია მეტი მხარდაჭერის აღმოჩენა და საქართველოსთან ჩვენი პარტნიორობის კიდევ უფრო გაძლიერება. Ძალიან კონსტრუქციული და კარგი შეხვედრა იყო საქართველოს თავდაცვის მინისტრთან. მოკავშირეებმა ასევე გამოხატეს ჩვენს ახლო პარტნიორთან საქართველოსთან თანამშრომლობის გაძლიერების საჭიროება. საბოლოო გადაწყვეტილების მიღება სამიზია დამოკიდებული, თუმცა მე ველოდები, როდესაც ლიდერები შეიკრიბებიან, ისინი დაადასტურებენ ჩვენ ღიაკარის პოლიტიკას და კვლავ განაცხადებენ იმას, რაც აქამდე ბუქარესტის სამიტის შემდეგ გვითქვამს საქართველოს ნატოში წევრობასთან დაკავშირებით. Საქართველოს თავდაცვის მინისტრი ესაუბრა ნატოს გენერალურ მდივანს, ასევე მის ნატოელ კოლეგებს. იყო საუბარი კონცეფციაზე, რომელიც ლიდერებმა მადრიდში უნდა დაამტკიცონ და მხარდაჭერის დოკუმენტზე, რომელიც მორგებულია საქართველოს საჭიროებაზე და ეს დოკუმენტი, როგორც გვითხრეს, არის დახურული, მაგრამ გააძლიერებს როგორც ნატოსთან თანამშრომლობას, ასევე ჩვენს თავისებადობას, აამაღლებს ნატოს სტანდარტებთან. დღეს ითქვა შეხვედრების შემდეგ, რომ საქართველო ელოდება ძალიან მყარ გარანტიას ამ სამიზეც იმის, რომ ერთგულია ჩრდილოატლანტიკური ალიანსი იმ ვალდებულების, რომელიც 14 წლის წინ ბუქარესტში გაიცა. Საქართველო ერთი წლის განმავლობაში იყო 4-ჯერ დაპატიჟებული მინისტერიალზე. Პირადად მე ორმხრივი შეხვედრა 3-ჯერ გავმართე ნატოს გენერალურ მდივანთან, გავმართეთ ორმხრივი შეხვედრები. Ჩვენ აგვითქვეს პარტნიორებმა სრული მხარდაჭერა. Არ არის რომელიმე კომპონენტი, რომელშიც საქართველო არ იმსახურებს ცივილური სამყაროს ინტეგრაციას. ყველა პარტნიორი სახელმწიფო მინისტერიალის პარგლებში აღნიშნავს, რომ საქართველოს სჭირდება მეტი მხარდაჭერა, მეტი დახმარება და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. გენერალურ მდივანმა ჩვენი ხედვა გაიზიარა რეგიონში არსებული გამოწვევების შესახებ. Ჩვენ დავგეგმეთ ის, რომ კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობა გვექნება ნატოსთან, გავაკეთებთ, ასე ვთქვათ, განახლებებს ინფორმაციის. ჩვენი სადაზვერვო სამსახურები მჭიდროდ თანამშრომლობენ ჩვენს პარტნიორებთან და ყველა იაზრებს იმას, რომ საქართველო არის რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი. პრაქტიკულად ყველა ნატოს წევრი ერთსულოვანია იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ საქართველოს გაწევრიანება და აღებული ვალდებულებები ბუხარესტის სამიტზე ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა რჩება ძალაში და მომავალშიც დარჩება. რაც შეეხება პრაქტიკულ დახმარებას, ურთიერთთავსებადობის გაძლიერება და თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერება
Ucrainaștii mimdinare, mă ulei nebispale, ulei bunebrivia, ulei stuis teli europei, stuis de euroatlanticuri, ulei stuis de lemni și lovani. Aris dahurul lui Sahis documente, romlis detalii, zic bunebrivia, ce în vervisa obreb, tu sa mi-a dat gitrat romlogul, politicuri, asebe practicul, în hardeceris elemente, sruliataris, gazerili, de aici gazerila mohta, sru coordinația și ce natural partnere, tanertat, s-a dat smerț unet, italian, mișelovani elemente, bicai do, ce ne-au dat sus 600 de bube bizgazdis, NATO stand up se va do bizgazdis, și se vor rogul să ia coaliți politici, politicul în fața aici, tu cu mișelovistaubas. NATO-s generalul mdivarma tkva rom ikneba tu ara Madridis summiti, gapartoebis summiti da akhali tsevrebis moçoevis sxdoma, jerjerobit utsnobia man imedi gamotkva rom turketan konstruktsiulobit molaparakeba tsarmatebit dasruldeba Finetisa da Shvedetis organizatsiashi miçoevastan dakavshirebit, tumtsa Stoltenbergma ganatsxada rom Madridis summiti ase vtkvat deadline-i ar aris. Ministeriali Brusselshi NATO shtabinashi dasrulebulia, chven khvaldilidan shemogertebit uk Eurocomisiidan, sadat Sakartvelos mosakhleoba, chven qvela ertad velodebit komisiis daskunas, trio sakhmtsipoebis shesakhe, preskonferentsias Eurocomisrebis kolegiis khdomis shemdeg Eurocomisiis prezidenti gamartavs.